Georgia's regional development policy, and requests are duly reflected in the development vision of Georgia's Abkhazia region are putting extra by the relevant regional development council, 100 million tons of dry cargo per year, and has still rich untapped potential for developing tourism industry. In this regard, our presentations abroad actively work to encourage for achieving sustainable growth of regions. Best when the surroundings are congenial, here in this beautiful land of Samegrelo, and most of them envisage the Samegrelo League projects have been implemented in the Samegrelo region, renovating cultural and tourist sites and other. It is very important to have this extensive economic diplomacy portfolio. Salut, din circuit, cei din regiunea Sclis. Echipa mea a fost mesmunet, es RLD, Muzim. Business to the region and attraction of more. Natural gas was very important because it's very projects. What do we have now in the region? Დღეს მე ფიქრობ დიპლომატებმა მიიღეს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია რეგიონში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. პრეზენტაციის დროს მათ მიიღეს სრულყოფილი ინფორმაცია იმ ბევრი პროექტის შესახებ, რომელიც ხორციელდება. Ეს არის ინფრასტრუქტურული პროექტები, 3500 მეტი ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდა ბოლო 4 წლის განმავლობაში. Ასევე მიიღეს ინფორმაცია იმ ტურისტული შესაძლებლობების შესახებ, რომელიც ამ რეგიონში არის, საინვესტიციო პროექტების შესახებ. Ძირითადად ძალიან ხაზი გაესვა მნიშვნელობას ლოგისტიკური მიმართულებით, სატრანსპორტო მიმართულებით პროექტებს, პორტებს, ახალ ანაკლიის პორტის პროექტს, რომელიც ქმნის სრულიად ახალ შესაძლებლობებს რეგიონისთვის. Ასევე ხაზი გაესვა საწარმოო სფეროში შესაძლებლობებს, რომლებიც არის რეგიონში და სოფლის მეურნეობის მიმართულებით. Ძალიან ბევრი ახალი საწარმო იხსნება სოფლის მეურნეობით მიმართულებით, ძირითადად პროდუქცია, რომელიც ექსპორტზე არის ორიენტირებული და ძალიან დიდი შემოსავალი შემოაქვს რეგიონისთვის, რომელიც საინტერესო არის, ეს პროდუქცია საინტერესო არის როგორც ამ ქვეყნებში, რომელიც ელჩები წარმოდგენილები არიან დღეს ამ ბაზრებზე ექსპორტის განსახორციელებლად, ასევე მათი ამ ქვეყნებიდან ბიზნესის და ინვესტორების დაინტერესებისთვის. Ეს იყო სრულყოფილი პრეზენტაცია მთელი რეგიონის შესაძლებლობების და გაგრძელდება ხვალინდელი დღე ასეთივე პროგრამით, სადაც დამატებით პროგრამების წარდგენა მოხდება დიპლომატიური კორპუსისთვის. Ასევე ხაზი გაუსვით ყველა იმ პროგრამას და პროექტს, რომელიც ხორციელდება საელჩოების და დონორების დახმარებით რეგიონში და ასევე წარედგინათ ახალი პროგრამები, რომელიც დამატებით შეიძლება დაფინანსდეს დონორების მხრიდან. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ინიციატივით რეგიონში პირველად სამეგრელო ზემოსვანეთში ამ ხელა სერიოზული შეხვედრა ჩატარდა, ჩამოყვანილი იქნა დიპლომატიურ ტურში რეზიდენტი და არარეზიდენტი ელჩები, გაეცნენ რეგიონის პოტენციალს. Გუბერნიამ დიპლომატიური კორპუსებისთვის მოამზადა პრეზენტაცია რეგიონში განხორციელებული პროექტების, სამომავლო პროექტები და ის პროექტები, რომლებიც დღეს მიმდინარეობს. Მინდა აღნიშნო ის, რომ პრეზენტაციის შემდეგ უკვე რამოდენიმე დიპლომატმა ითხოვა ის პრეზენტაცია და ცოცხლად კიდე რეგიონით დაინტერესება არის, რაც ყველაზე მთავარია ჩვენთვის.